A few moments later. Როგორ წურება ჯობია ამაში? როიცოდე. კარს მოგვადგა მსოფლიო ჩემპიონატი და ჩვენთან სტუმრად არის ვინ თუ არა ტატო ბაციკაძე, სპორტული კომენტატორი. და ჩვენ ვისაუბრებთ უშუალოდ მსოფლიო ჩემპიონატის ირგვლივ და არა მარტო, ძალიან ბევრ რამეზე. ხო, ჯობია მსოფლიო ჩემპიონატზე ვისაუბროთ უფრო მეტი. ხო, კი, ჯობია. ხო, ნუ თქვენ არ გაგიმართლა სამწუხაროდ ვერ მოხდით მაგრამ არა უშვით. ნუ ეგეთი ოპერატი არის. კარგი. მაინტერესებს რა მოლოდინები გაქვს მსოფლიო ჩემპიონატზე. მოლოდინი ყველა მსოფლიო ჩემპიონატზე ერთნაირი მაქვს ხოლმე, მაგრამ როგორც ასე მიწულდება მე ეს მოლოდინი. ხო, აკენან რაუნდინარე, მაგრამ ამჯერად ცოტა სხვა განწყობით ხვდები, იმიტომ რომ არგენტინის ნაკრები ეგეთი ძლიერი როგორიც ახლა არის, თამაშის მიხედვით არ ყოფილა ძალიან დიდი ხანია, რომ ამიტომ ცოტა ის ოპტიმისტურად ვარ შედარებით განწყობილი, მაგრამ თან შეშინებული, ცოტა შეშინებული. ანუ იმედები გაქვს. იმედები, მაგ იმედივის არა, არგენტინის ნაკრების გულშემატკივრად ყოველთვის არ იმედი რაც არის. ნუ ყველაზე კაი ის არის, რომ უყურებ მაინც და გულშემატკივრად. ხო, ხო. არა, დიდი შანსი მაინც არ გექნებოდა მოგების ტრენერს, რომ არა უშვით. მოდი ეგრე ნუ ვილაპარაკებთ მაინც. ხო. ეხა გითხარიო? არა, ეხა შემეშინდა. ორი და დაგენახეთ შემეშინდა. ხო და ძალიან კაი ისე ვიქნებით მაშინ. ისე რაღაც განსხვავებულია რა ზამთარში ტარდება მსოფლიო. ხო, განსხვავებული არის კი და უცნაურიცაა ცოტა, იმიტომ რომ რაღაც მიჩვეული ხარ ადამიანის მსოფლიოს ჩემპიონატზე, მზე უნდა იყოს, ოღონდ შორტები გეცვას. მე გარეთ რაღაც პრობლემა ის ური, ხო, გარეთ უნდა უყურო, ახლა გაგიწდება გარეთ ყურება. ამინდები ისეთია და. ესე ხა პრინციპში მაინც ყველა სახლში იქნება, რაღაც კომფორტულად, აი ატრიბუტიკა რა არის შენთვის კომფორტული, რაღაც. დას მოი კომფორტულად როგორ მოიწყობთ? ხო. აა კომფორტულად რო უყურო ფეხბურთს? აჰა. ესე ტელევიზორი ჭირდება პირველ რიგში. ისე დაგიყვეს. ეს ელსა გინდა ჩვენ. ტელევიზორი ჭირდება პირველ რიგში, რა თქმა უნდა. კარგი ტელევიზორი. და იცი რა, რაჩნია ხა უზოგ უყარს ხალხთან ერთად ყურება. ფეგურთის, ხო, აი მაგაცები რეგრებიან, ნუ მაგაცები დაქალები ამ ფონო. ზოგს უყარს სასმელთან ერთად ფეგურთს ყურება. მე მსოფლიო ჩემპიონატზე ვარ, ისე რომ აი მარტო უყურებ. უც არის ხომ რაღაცის. არა, არა, ნუ დიახ მსოფლიო ჩემპიონატს შეიძლება დავლიო, მაგრამ ხა ზოგადად მიშვიათ. ნუ ყველა თამაში. ანუ მინდა რომ ბოლომდე ფხიზელი ვიყო და ბოლომდე ისე კონცენტრირებული ვიყო და უყურო ისე რომ ხმაც არავინ არ დამცეს რა, არავინ არ მითხრათ რაღაცა რა ხდება და უნდა ვიყოთ მე და ტელევიზორი. მე მეგობრებთან ერთად მიჩანია მაგალითად. მე აგერ როგორ ქაჩავ არ ვიცი. მე მეგობრებთან ერთად რო ვარ, ვიღაც რო რაღაც მოლაპარაკება, მე კონცენტრაცია მე წარმოედგინე. მე და შე რო ერთად უყურებთ. ონ შემდეგ ჩემპიონატს. ხო. წელს არა, წელს არ გაგვიგო. უნდა გაიქნებით ალბათ მაგა. აი არგენტინა და შვედეთი რა, ერთმანეთის ძინაო. არა, ეგრე საერთოდ მე საერთოდ კატასტროფა არის. ორი გუნდი რო თამაშობს და იმის გულშემატკივრებს ერთად უყურებენ, ეგ საერთოდ შემიძლია. მერე ვიღაცა რაღაცას გეტყვის გაგეხუმრება და მოთავს ჩაატყა რამე და ამიტომ. ხო. ფოტო შორი მომზადებული ვარ მოგისმის. ხო. აი წაგანახსენე რომ ტელევიზორი მე რაღაც მე და ტელევიზორი და ანუ რამხელ მნიშვნელობა აქვს შენთვის რაღაც დიდ კარგ ტელევიზორში რა უყურო და აი რამე რიტუალი თუ გაქვს მატჩის წინ. აა ხო, რიტუალი. რიტუალი ამდენად არის არ ვიცი. ტელევიზორში კარგ ტელევიზორში ფეხბურთს უყურებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხო. იმიტომ რომ ბევრად მეტ რაღაცას აღიქვალ და ბევრად უფრო სასიამოვნო საყურებელია, ხო? მარტო თქვა იგივე რაღაც ფერები იქნება ეს თუ დიდი როა შედარებით მოინა ერთ ტელევიზორს დიდია, ბევრად უკეთესია, ხო? მე ზოგი ხო არის smartphone-შიც უყურებს ამ თავებს. ხო, არა, ხა გაჭირებაში ყველგან შეიძლება უყურო, მაგრამ ჯობია ბევრად ტელევიზორში უყურო. ხო და აი რიტუალსაც შეეხება, რიტუალი და არა, მაგრამ ადრე მქონდა ცრუწმენები. სპორტთან დაკავშირებით რა, აი აგასიზე მქონდა ჩოგბურთს უყურებდი ხოლმე და ფეხბურთზე მქონდა. ოღონდ ეს თავისი დაიბადა ეს სრულწმენა, არა და ეს არ იმას მექნია რა, წინასწარ მომიზადებია. 2006 წლის ჩემპიონატის პირველ თამაშს
სახში, რატომღაც ქონდა, აი არ ვიცი რატო, მაგრამ ქონდა ტელევიზორი, ძველი საბჭოთა სახელიც არ აწერია ისეთ ტელევიზორი რო არის, იმიტომ რომ ისეთი ცუდი აქვს სახელიც არ დაარქვეს. და აი ესე რო ირთვებოდა ესეთი გადასახადები. და ფერები იყო როგორი იცი რომ მოედანი იყო ლურჯი. და ეს ანუ მწვანე საღიქავდა ლურჯად და ლურჯს ციცფერს აღიქავდა მწვანე ეს არგენტინის ზოლები იყო მწვანე. ციცფერს საერთოდ არ აღიქავდა. და აი ამ საშინელებაში რაღაცნაირად არ ვიცი რატო მოხდა ეგრე, უყურე სამზარეულოში იდგა ტელევიზორი და მაგაში ვიყურე და მოიგეს ეს პირველი თამაში და თუ აწააგეს. მეგონა მოუგეთა ზე აწააგეს. გარჩია ვინ მოიგო ვინ წააგო. აი კი არა, მაგას ვარჩევდი მაინც მიმშველობდა. ერთნაირი ფერები არ აწვა საერთოდ და მან დრო აწააგეს ეგ თამაში, მერე რატომღაც დავიჩემე რომ აი აქ უნდა ვიყურო თქო და ყველა თამას ბოლომდე მან ვიყურე. ზოგადად მართლა 2006 წლის ჩემპიონატზე არგენტინის ვიყურე. და სხვა თამაშებს კარ ტელევიზორში ვიყურები, რაუდიოდი სხვა ოთახში. არგენტინა რო იწყებოდა შევდიოდი და იქ ვიყურებდი. საბოლოო ჯამში პრინციპში არ წაუგიათ ისე გავარდნენ, მაგრამ ჩემპიონი მაინც ვიახმა. აი უკეთეს ტელევიზორი რო ყოფილიყო? ხო. შეიძლება ჩემპიონი მომხდარი. ეხლა გვაქვს უკეთეს ტელევიზორი. ხო და აი ეხლა იმედი მაქვს უკვე. აა და რა უნდა მეთქვა? აი ხმა მაგალითად რა. ხო, ხმა. ხმას დიდი მნიშვნელობა აქვს. აი კოვიდის გამო რო ვერესწრებოდა მაყურებელი და გულშემატკივრ არის ხმა რო არის მომდადას. მე მაგალითად ძალიან დიდ დისკომფორტს მიქმნიდა. მე იყო რაღაც თამაშები იყო თუ გახსოვს, როცა DJ დასვე სტადიონზე და ხმას გამოცემდა ის DJ, მაგრამ ის იყო ძალიან ცუდი ასახმელი იყო ეგეც, კი ბუნებრივი ხმა რო წაადი კომაგის ეგულად ისა. აა ხმაგაკ ვერ უკეთესი მაგრამ თამაში. ხო აი საუბარი გვაქვს რომელიც იდეალური ჩექმის, მაგრამ ჩემთვის ძალიან კომფორტულია რომ დიდ ხმაზე უსმენ რაღაც თან უსმენ თან უყურებ რაღაც ორ მაგის ამოვნებაა ჩემთვის. უსმენ პირის ხმა როც კარგად გესმის ეგეც ძალიან. ეს კარგი ფონია. აი შეიძლება ტელევიზორი მომიტანე. აი შეიძლება ტელევიზორისგან ძალიან განსხვავდება. აა Samsung-ის QLED-ი, რომელსაც ანუ რაღაც მილიონობით ფერი აქვს, იმისგან განსხვავებით. რატო ადარი ფარი ვიცი, მაგრამ იმას ორი ქონდას. იმას ორი ქონდას. და რა ვიცი, შეგვიძლია რომ რაღაც უმაღლეს ხარისხში უყუროთ ყველაფერს, ფეხბურთით დავტკბეთ 4K რეზოლუციით, აუდიო სისტემა, საუნდბარი, აი წეგარასაც ვამბობდი, ჩემთვის რაც არის ერთ-ერთი კიდე ყველაზე გამორჩეული რაა ის ხმა. შეგვიძლია რომ მართლა მოედანზე ვიგრძნოთ თავი ისეთი კარგი გარემო შევგვექნას. სხვათა შორის ტელევიზორი smart-ია და შეგვიძლია YouTube აპლიკაცია ტელევიზორშივე გავხსნათ. ასევე სპორტ რეჟიმი აქვს, რომელიც ფერებს კიდე უფრო მკაფიოს ხდის. ჩანს უკვე, უკვე ჩანს. ის ჩამირთე უნდა არგენტინის ჰაილაიტები ჩამირთე. კოპა ამერიკიდან. აი. ასე დავაკვირდი, იცი? ფუნქტის მოძრაობა ჩანს ძალიან მაგრად. ძალიან სხვანაირი ეფექტი აქვს არის. ხო, რა მაინტერესებს? აი, როგორ შეიცვალა ფეხბურთის ყურების გამოცდილება? აი, ადრე როგორი იყო? ხო, როგორია? ну адре როგორც იყო კი მოგიყევით ზაღამის ისეთი ტელევიზორები იყო და იმას ფეხბურთს ყურებას ჯობდა საერთოდ გეყურებინა პლუს რა ვიცი ბევრი რაღაცაა შეიძლება ტელეფონში ვიყურო შეიძლება ლეპტოპში ვიყურო შეიძლება ლეპტოპი შეერთო ტელეფონს და ისე ვიყურო ტელევიზორს და ისე ვიყურო შეიძლება ტელეფონი დაუკავშირო ტელევიზორს და ისე ვიყურო საბოლოო ჯამში მაინც მიხვდოდი იმისა რომ არის ბევრი არ დიდი არჩევანია ხო იდეაში ტელეფონით შეიძლება ისე მაინც ყოველთვის მაინც ჯობია რომ დიდ ეკრანზე ტელევიზორში კომფორტულად რო ზიხარ და ისე ვიყურებ ამას მაინც არაფერი შეიძლება. ეხ მანძემას მანქანა შეტუ ახალ ეგწოლა გაგიჭირდება. არის მოწყობ უხერხულ პირობებში თუ არა. ხო, მეც ატომ დიდ ეკრანზე მერჩევნე აყურებო. მოდი კომფორტულად ჩაუჭდეთ და თვალი ვადევნოთ მსოფლიო ჩემპიონატს. ამ უმაღლესი ხარისხის Samsung-ის საუნდბარით და ტელევიზორით. მეტი ტექნიკური დეტალური მახასიათებლებისთვის შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. ჩვენ დაგემშვიდობებით.